მოგესალმებით ძვირფასო კოლეგებო. მინდა კიდევ ერთხელ მთელ საქართველოს ჩვენს კოლეგებს მიულოცა საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მონაპოვარი ჩვენს ქვეყანაში. მართალია, ბოლო დღეების განმავლობაში გაღიმებული სახეებით დადის მთავრობა და ზოგიერთი უმრავლესობის წარმომადგენელი, მაგრამ სამწუხაროდ ეს სიხარული მთავრობის წევრების არ უკავშირდება იმას, რომ ქვეყანაში რაღაცა წინ წავიდა და ეკონომიკა გაჯანსაღდა. სამწუხაროდ ეს ისე მთავარ ოპოზიციურ ძალას უკავშირდება მათი ეს იმედები, მაგრამ მინდა აქაც იმედები გაგიცროთ. ეს არ იქნება ის, რასაც თქვენ ელოდებით, როცა ნაციონალური მოძრაობის დაშლაზე საუბრობთ. მე მინდა ვურჩიო პრემიერ-მინისტრს და ფინანსთა მინისტრს ნაცვლად იმისა, რომ ითვალოს რამდენი ადამიანი დარჩა ოპოზიციურ პარტიაში და ნამდვილად არ არის ამის პრობლემა, ითვალოს სადამდე წავა ლარის კურსი. დაითვალოს სადამდე გაუფასურდება ლარი, დაითვალოს როგორ მინუსებში წავა საქართველოში ექსპორტი და ეკონომიკა და საბიუჯეტო პრობლემები. სამწუხაროდ მოკვე მე რამდენიჯერ მიწევს საუბარი იმ პრობლემებზე, რომელიც ყველაზე მთავარი პრობლემაა და უკავშირდება ჩვენი მოქალაქეების გაღარიბებას. ლარის კურსი კვლავ არასტაბილურია. თუ ჩახედავთ ციფრებს, ნახავთ, რომ იმპორტი კატასტროფულად ცირდება და ის მთავარი მაჩვენებლები, რაც იყო მანქანების ექსპორტი, უბრალოდ ექსპორტი მცირდება, იმპორტი შემცირდა და ესეც პრობლემა იქნება ცოტა ხანში. მაგრამ მთავრობას არ უნდა გამოიფრიკოს ყური და საერთოდ არ უნდა პრობლემებს გაუსწოროს თვალი. ძალიან მწუხარ, რომ არც თავისი გეგმა აქვს მთავრობას და არც სხვისი. ჩვენი 36 პუნქტიანი გეგმა უნდა წაიკითხოს, იმიტომ რომ ეხლა გზა არის მხოლოდ სიახლე, გზა არის მხოლოდ რეფორმები, გზა არის მხოლოდ ის, რომ შემცირდეს გადასახადები, შეიქმნეს ეკონომიკური აქტივობა, შეიქმნას ჰაბი და ამით გამოვიდეს ჩვენი მოსახლეობა მძიმე მდგომარეობაში. მე შეგახსენებთ, რომ რა ციფრებიც არ უნდა წარმოადგინოს მოსახლეობის რაოდენობიდან გამომდინარე, რომ თითქოს და შემცირდა უმუშევრობა, პრობლემები, რომელსაც ჩვენ ვაწყდებით თითოეული ჩვენთაგანი რეგიონებში და ჩვენ ამ ერთი კვირის განმავლობაში ძალიან ბევრი შეხვედრა გავმართეთ. ეს არის მთავრობის უყურადღებობა, რომ მათ ფაქტიურად არ აინტერესებთ რა ხდება რეგიონებში. ეს არის ის, რომ ქვეყანაში რომ ყველაფერი ძვირდება და მთავრობის დამოკიდებულება აბსოლუტურად არაადეკვატურია ამ პრობლემების მიმართ. ამის სანაცვლოდ ჩვენ რას ვხედავთ, რომ სამი თვის განმავლობაში, ჩემო ძვირფასო კოლეგებო, თუ თქვენ ეს ციფრები არიცით, თქვენმა მთავრობამ 10 მილიონით გაზარდა შტატგარეშე თანამშრომლების ანაზღაურება იმ ფონზე, როცა საუბრობდით, რომ კამრები უნდა შემოვიჭიროთ. ამ მთავრობამ ოფისის ხარჯები გაზარდა დაახლოებით 5 მილიონი ლარი. ამ მთავრობამ რბილი ინვენტარის შეძენის ხარჯები გაზარდა. ესე იგი, სრულიად არაადეკვატურია მთავრობა ვიდრე იმ პრობლემებისა, რომელიც არის ჩვენს ქვეყანაში. მე მინდა ერთი კონკრეტული საკითხი დავაყენო ბატონო დავით, ჩვენ აქ ძალიან ბევრი ტრაბახი მოგვისმენია სოფლის მეურნეობის მინისტრისგან, რომ თითქოს სოფლის მეურნეობა არის მთავარი პრიორიტეტი და როგორ ამას ორი დღის წინ მე ვიყავი წალენჯიხაში, სოფელ ოფუჩში, ჯვარში და თვითონ ქალაქ წალენჯიხაში მქონდა შეხვედრები. ჩვენი მოსახლეობა და წალენჯიხელები და ეს არის ზოგადად პრობლემა იმ რაიონების, სადაც ცხილი არის მნიშვნელოვანი წყარო შემოსავლის და მე იმასაც შეგახსენებთ, რა კიჟინი იყო რამოდენიმე წლის წინ, როცა ცხილი მკვიდრდებოდა როგორც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სასოფლო სამეურნეო კულტურა. დღეს ცხილი რომ არა, ის არის ნომერ პირველი, მან გადაასწრო ღვინის და ალკოჰოლურ საწარმოებს ექსპორტის მაჩვენებელში. და ამ თხილთან დაკავშირებით არის პრობლემები, გაუჩნდა დაავადება ტკიპა, ეს იყო მათ თხოვნა, რომ მე ამაზე მესაუბრა და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ რაც გააკეთა, რამოდენიმე აპარატი გააგზავნა წალენჯიხაში და ეს აპარატები თითქმის ყველა გამოსულია წყობა. წინადადება დაასრულოს. მე ვთხოვ სოფლის მეურნეობის სამინისტროს, გამოვიდეს თავისი message box-იდან, რომელიც მიიღო კანცელარიიდან და კონკრეტული პრობლემებით დაკავდეს, რომ მოგვარდეს ეს საკითხი, თხილის დაავადების პრობლემა. დიდი მადლობა. ბატონო.